ჯობათ ეს არის 3D Max ვიდეო გაკეთილი ნომერით 11. ამ ვიდეო გაკეთილს შევაწყოთ მაგიდა და ამოწყობის პროცესში რამოდენიმე იარაღსაც აგიხსნით, რომელიც არ გოგვივლია. მაქვს დესკტოპზე სურათი, რომელიც მიხედვითაც ამას ავაწყოთ. შევქნათ Plane-ი. და ზომები დავამთხვიოთ სურათის ზომებს. სურათი გვაქვს 1305 731. ჩავწეროთ. 1305 731. Model 90 gradusit. Ამ შემთხვევაში ჯობია სიგანეში იყოს და არა სიმაღლეში. ამიტომ საპირისპირო ჩავუწეროთ აქ. ან თავში 731 ხოლო დაბლა 1305. ჩავდეთ სურათი. შეგვიძლია ხა უკვე დავაკოპიროთ შრიფტით. კოპი. 90 გრადუსით ჩავწეროთ. ფოქსინა მხარე. და ეს არის გვერდითა ხედვა, ამიტომ ამას ცოტა უკან გავწერ, რადგან არ გჭირდება დიდად. ამას კიდევ ერთხელ დავაკოპირებ. შრიფტით ეს გადავატრიალებ. კოპი. ჩავწერებ 0-ს, რადგან 0-თან ყველაზე ახლოა. დავწერ დაბლა. იყოს ესეც მსგავსად. ამას დავაკოპირებ პირდაპირ აქეთ გადმოვიდან. ოკეი. რადგან ეს არის უკანა მხარე, ამას გადავიყვან editable polish-ში. ავირჩევ edge-ს. ყველას. და შევატრიალოთ flip. შემდეგ ღილა კიდე. და ეხა აქეთ ამხარეს აქვს სწორი მხარე. ყველაფერი ასე ემთხოვა. ეხა უბრალოდ მარჯვენა ღილა კი დავაჭიროთ. შემდეგ object properties და ჩავურთოთ backface call, რაც გვახსნელი გვაქვს. ეხა ვარ ჩესული თვითონ polygon editable polish-ში, polygon-ში და მხოლოდ ამას გვაჩვენებს მაგიტო გარო გავთიშოთ და ისე გავაკეთოთ. შეგვიძლია მოვნიშნოთ object-ები, მარჯვენა ღილა object properties და backface call. ახლა უფრო გაგვიძლია მოდელირება. შეგვიძლია GTS grid-ი გავთიშოთ. და ჩავწოთ default shading-ები. და დავიწყოთ ზემოთა ხედიდან, ტოპიდან, ანუ ოქედან. Alt W-ით გავადიდებ. და შევქნათ plane-ი. დავხოთ გამჭირვალე F4 პოლიგონები რომ დავინახოთ და გადავიყვანოთ editable polish-ში. ან გადავიდეთ modifier tab-ში და დავაჭიროთ edit poly. ერთიანით vertex-ები გავაქტიურებთ და დავამთხრიოთ სურათს. ზოგადად, როდესაც სიმეტრიულია რაღაც, არ გჭირდება ორივე მხარეზე მოდელირება, შეგვიძლია ეს ორი წავშალოთ.
edit folder'ში, ამ edit folder'ში. Ვიმუშავოთ ხოლმე ერთ ხარაზე და ამის ზემოდან დავამატოთ სიმეტრია. Გვაქვს აქ სიმეტრია. Ha, simetri gücürdeba. Ramohtes. X aksisi. Da gautşet slice along mirror. Na şeguleha gaugzart mushaoba. Edit polish. Da es radgan chartuli ukhe kha es khilaki, gvachenebs sabolo shedegsats. Space chegule gautşet na chart. Dağılmadık ha. Edge'i gadavidik meyore şey. Dağılmadık tak hazi. Rodesat skoaks eseti mokhrilova da guinda gavasavrot es hazi. Es ara guxsnia, magram sheguzle ubrol davajirot make planar x x davajer x mimartulevit gaasorebs am chven khazebs. Akamde tu iqo mokhrile, amis dajeri shemdeg gaasorebs. Kavim ağırt gide ağırt kan. X'e. Tamam adı takat çıkazı. Ori mainz. Davar tek sebi çöğüle davara gulirot. Magram bunu da ortadan tur center ikna bak olası partura tıkma onda. Es magal da tupro. Partua, vidre isa ciro. Nasıl o kadar şey. Şey bu lese çoda tıka uçuyot. Daha sonra tuşa zusti forma guaks. Topza. Çavuz defa tıya kaç. Es avitan zemot. Ro. Daim tıkos. Am surat. Da bakte ol deha ukoz zorat kaz. Da eğe şey guzile uku avur çot borderi. Mo unişnot es çueni modeli. Da şriftit და W C არ აღიარჩიოთ და შრიფტით ჩამოვიდან დაბლა რაც exclude-ს გაუკეთებს ერთხელ მეორედაც სადო თუ ამის აკეთება ამჯერად გადავალ ამ ხედვაში და R-ით შევწევ შიგნით ისე რომ დაემთხვეს ამ ხაზს როგორც მე როგორ დინებაც აქვს მაგრამ ერთი რაღაცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ როდესაც mirrors და symmetry-ს ვიყენებთ, აი ესეთი პრობლემები შეიძლება შეიქმნას. ამიტომ გავთიშოთ ეს border-ი, გადავიდეთ vertex-ებში. ეს vertex-ები მოუნიშნოთ ყველა. ამას გამოუწევაკეთ. ყველაზე კარგია, როდესაც ცენტრი გვაქვს 0-ზე, მაგრამ ამ შემთხვევაში არ აუშავს. Akamda mı yuvant? Ekla esoruyu mu unutmuşnot? Da garı bir tek sebi gavutuşut. Tara tova kedi tamas. Ekla alt it amurstu gavutuşut. Da garı ors. Ay amurs. Da uçuyorum kolad isu bir tek sebi mu unutmuşnole. Romal zarık çizdev. Şekil ekla esen çavşalt. Da gamu esoruyu sesin problemi sıra çeykna. Magalda deha kido gino ro chamo uziyot es tabla. Magram igiwe problema ro ar sheukna simetriaze es demodan sheguzle edit pole davasvat. Rat simetriasats shape-at aghikos. Da igiwe problema aghar sheikneba. Ano ekha ro borderi mounishnot. Da vnakhot. Mounishnuli ar mtlian garshemo. Ano shuvash khazi aghar aris mounishnuli. Radgan zemota edit pole mis komo dakumdebarobashi qvela modifieri gonia chovlebrivi modeli.
და modifier-ად არ აღიქოს სიმეტრიას, სიმეტრიას აღიქოს მოდელის ნაწილად. ამიტომ ჩვეულებრივ შეგვეძლება ბორდერით მოვნიშნოთ მთლიანი მოდელი. მიუხედავად იმისა, რომ სიმეტრია ნახევარი. ახლა კიდევ ერთხელ ჩამოწიოთ შრიფტით. Და კიდევ ერთხელ დავარეგულიროთ scale იარაღით. შემდეგნაირად. Შევხედოთ გვერდიდანაც. Პოზიცია დავამთხრიოთ. Ჯერ რა თქმა უნდა ის უნდა გავთიშოთ. Პოზიცია დავამთხრიოთ მას. ეხა გვჭირდება მოვნიშნოთ ისე ბორდერი, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ მხარეს scale გავუკეთოთ. შემდეგნაირად. აი ეს. ეხა ჩვენი წინა ხედვა და გვერდითა ხედვა ემთხვევა, მაგრამ ზემოთა ხედვა აღარ ემთხვევა, ამიტომ გავთიშოთ ეს modifier-ი, აღვირჩიოთ ქვემოთა, ანუ ზემოთა ხედვის სურათი და გავამოძრავოთ ისე, რომ დაემთხვეს ჩვენ მოდელს. ეხა უკვე სამივე მხარეს დაემთხვა ჩვენი მოდელი blueprint-ს. Blueprint-ი არის სურათი, რის მიხედვითაც ვაწყობთ ამ მაგიდას. რადგან ეს ფიცარ, ესე ვთქვათ, ფიცრისგან შედგება, შევსებული უნდა იყოს ეს. ამიტომ მოვნიშნოთ ისო ბორდერი და ბორდერის ფუნქცია გამოვიყენოთ, რომელსაც ქვია cap და დახურავს ამ მოდელს. ნუ არსებობს დიდმაქს extension-ები, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ პირდაპირ კვადებით დაიხუროს ეს ყველაფერი, მაგრამ extension-ებს მომავალ ვიდეოებში ავხსნე. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ vertex-ებში. აღვირჩიოთ ის ვერტექსები, რომელიც გვინდა რომ ერთმანეთს დაუკავშიროთ, მაგალითად ეს ორი და უბრალოდ დავაჭიროთ connect. ისეთ იარაღი, რომელსაც ხშირად ვიყენებთ, როგორც არის თუნდაც connect-ი, უმჯობესია shortcut-ზე გქონდეს დაყენებული. რადგან აქ ხაზები დაემატა, ამ ორს ერთმანეთთან ვერ დავაკავშირებთ, შეგვიძლია ეს შეგვიძლია ხა ეს გამოვსწოროთ cut იარაღით. აუშვით cut. და ეს ორი დავაკავშიროთ ერთმანეთთან უბრალოდ. მარტო ერთი პრობლემა მქონდა, აქ სამკუთხედი შეიკრა ორი ცალი. პირველში შევხედოთ რა შეგვიძლია გავაკეთოთ. ეს აქ უკავშირდება, ეს აქ. რაც პრობლემაა. აუშვით ბორდერი. ეს ლუპი შეგვიძლია ხა წავშალოთ, იმიტომ რომ არასწორად დავაყენეთ. ჩვეულებრივ მოვნიშნოთ ეს ლუპით, ანუ კონტროლით, ანუ ორჯერ დაკლიკებით, შემდეგ remove. ეს ორი სწორად არის დაკავშირებული ერთმანეთთან, ერთნაირად არის. ანუ ვერტექსები გვაქვს, მაგრამ edge-ები არა. ამიტომ ახლა სხვანაირად გავატაროთ ეს. კათული აღვრჩიოთ ისე და დავიწყოთ ამ ვერტექსიდან კათ. მიყვეთინებას და გავჭერთ ზუსტად აი ესე. და დავსრულოთ აქ. ახლა ეს ბევრად უკეთესია. უკეთესდინება. მომენტში ხა ეს edge-ი მოვნიშნოთ. კათიარაღი კიდევ რო გავთიშოთ მარჯვენა ღელაკს უნდა დავაჭერთ კიდევ ერთხელ. შევიდეთ edge-ი. მოვნიშნოთ აი ეს. ნაწილი ესეც.
მხარესაც გვაქვს ეს. აი ეს. Remove. Წავშალოთ. Და ახლა უნდა გავარკვიოთ, როგორ შეგვიძლია კვადების გაკეთება აქ. ეს ხაზი როგორ დავაკავშიროთ აქ რამეს, რომ კვადი გაკეთდეს. Ახლა ვცადოთ ამ ლუპის შეკვრა. Ისე რომ სამკუთხედები არ შექმნათ. გამოგანთ cut tool-ი. Დავიწყოთ აქედან. Şimdi gnayrat. Ve daha kapşıyor tak. Margin ağırlaki. Ve daha bana sut. Eğer şey güzel, esorit daha kapşıyor. Evet, kuadep şeklimiz gidiyor. Ve daha şu şu aşı vertexe bir numara bir tarık cilde basar. Akıncı gibi kavak et, cilde cilde bit. Şimdi ne ayırt? Mavnişan teha is vertexe bir numara tarık cilde va. W. Controls davacır, ara uşup da ise mavnişin daha çok yapsat. Მონიშნულობა ის ვერტექსები, რომლებიც ერთმანეთთან არის დაკავშირებული და არც ერთ სხვა edge-თან. Და დავაჭერ უბრალოდ remove. Და დაგვრჩა მხოლოდ კვადები. Და ისეთი ვერტექსები და edge-ები არ გვაქვს, რომლებიც კარგად არ მიედინება. აი ეს ორი ცალი გვაქვს გასაჭრელი. ამის ვირჩევთ cut. Კიდევ ერთხელ. Და სულ ეს არის. Şekil overall, vertexe bir daha var gülürüt. Gel adam. Artık size türlü forma arak, seha. Ეხა დავამატოთ ხარდამჭერი ხაზები. Რამოდენმე გზით შეგვიძლია ამის გაკეთება? Მაგალითისთვის, სელექციის ერთ-ერთი მეთოდი არ ამიხსნია, შეგვიძლია გადავიდეთ პოლიგონებში და გვხვდება აქ by angle. Და ეს რას ნიშნავს? Თუ აღვირჩევ ამას და აქ მოვნიშნი მაგალითისთვის რაი 5 გრადუს და დავაკლიკე პოლიგონს, ყველა იმ პოლიგონს მონიშნის. Risk ide 5 gradusa meti ar aris. Ay magalitat es poligoni faktirod aris 90 gradusit dabla chamodes. Amitom ak tu chavzar 99 gradus da iseve shevetsdebi modishnas. Mains ar modishnes, mara 91 gradus tu chavzar, radgan es 90 gradusia. Ukve amasats modishnes. Faktura mtlianat. Amas im shemtkhovashi viqenat, rotsa pjirdeba gradus mikhavit modishnot poligonebis ertoblioba. Ro satsitavot ar mogichos poligonebis modishna. Აქ ჩავწერ მაგალითისთვის 45 გრადუს და ისე მოვნიშნის ზედაპირს. ამის შემდეგ ავირჩევ inset. Inset. შევწევ შიგნ ცოტათე. Რომ კუთხე დაიჭიროს კარგად. მაგალითად ამ თლიანის მონიშნა რომ მიდოდეს თლიანი ხაზის. Şekilde ringi გამოვიყენოთ რა თქმა უნდა. ეს გავუთიშოთ. Თუ ჩართეთ რომელიმე აუცილებლად არ დაგავიწყდეთ რომ გავუთიშოთ და უმჯობესია ჩართეთ ყოველთვის ignore backfacing, რადგან უკანა მხარეები ვერ მოუნიშნოთ მოდელს. აი ესე რომ მოუნიშნოთ მაგალითად ზემოთაც მოინიშნებოდა ეს რომ ჩართული არ გქონდეს. აი მაგალითად ეხლა რომ მოუნიშნო ზემოთა მხარეს მოუნიშნოთ და ეს არ გვაწყობს. Თუ მოუნიშნე ამას shift-ი და შემდეგი მეორე ეხა შემიძლია დავაჭირო controls და edges. რადგან მე connect-ის გამოყენებას ვაპირებ, მინდა რომ ეს ყველა მონიშნული იყოს.
მაგრამ ეხა რო კონტროლით გადავიდა edge-ზე, მონიშნული იქნება ყველა პოლიგონის ესე ვთქვათ edge. Da მე მხოლოდ მინდა შუა ნაწილი. Ეს რო გავაკეთო ამისთვის მარტო კონტროლს არ დავაჭერ, დავაჭერ კონტროლს და შრიფტს. Და გადავალ ისე. Რაც მონიშნის გარშემო ბორდერის გარდა ყველა edge-ს, რაც შეეხება მაგ პოლიგონებს, რაც მონიშნული ჰქონდა. Ეხა რო კონექტი გავაკეთო, ჩვეულებრივ დაკავშირდება ეს და ხაზი დაემატება. Ზემოთ ავწიოთ ეს, სადა კიდესთან. Აქაც ორი ხაზი დავამატოთ, ავირჩიოთ პოლიგონი, შრიფტი. Და ზედა მხარეს და ქვედა მხარეს დავამატოთ ორი დამჭერი ხაზი. იგივეს ვაკეთებთ Ctrl Shift, გადავიდეთ აქ და Connect. ორი და კიდეებისკენ გავწევთ. ეს უბრალოდ იმიტომ განახეთ პოლიგონიდან გადმოსვლა, რომ ეს არ ამიხსნია და ეხა უკვე გეცვენებათ როგორ გააკეთოთ ეგ. თუ მაგალითად მხოლოდ გარსი გვინდა ამის მონიშნეს, ანუ მხოლოდ ბორდერი, მაშინ მარტო შრიფტს დავაჭერ და ისე გადავალთ აქ და მხოლოდ გარშემო მონიშნეს. ანუ მოკლედ ეს როგორ ხდება. აქედან თუ გადმოვალთ მხოლოდ კონტროლით, ყველაფერი მოინიშნება, ბორდერიც და შიდა ხაზებიც. თუ შრიფტით გადმოვალთ, მარტო ბორდერი მოინიშნება და ხოლო კონტროლ შრიფტსაც ერთად თუ დავაჭერ და ისე გადმოვალთ, ბორდერის გარდა შიდა ნაწილი მოინიშნება მარტო. Და მხოლოდ edge-ებში რო ყოფილიყავით, ესეთი რომ მოგვენიშნა შრიფტი და დანარჩენი, ისეც მონიშნე და ამ იმას და კონექს მასაც გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა. საკმარის დამჭერი ხაზები გვაქვს ახლა წესით. Და ვცადოთ ტუბა სუბუქთის დამატება. Და ცუდი ფორმა არ აქვს. Საკმაოდ კარგი ფორმა აქვს. ფერი შევცვალოთ უბრალოდ მოდელს. ეს უკეთესია. Ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ფეხების მოდელირებაზე. შეგვიძლია ეს დავიწყოთ ბოქსით. შევქნათ რაიმე ბოქსი. პოზიცია დავარეგულიროთ. Ჯროზე გავხადე. და შეგვიძლია დავიწყოთ ახლა მასზე მოდელირება. Connected table poly. ერთიანი, რომ ჩავწოთ vertex-ები. Şimdi nairat. Aki tam kırdan çavarı buldur ateş. ზედაპირის გამჭვირვალობა შეგვიძლია დავაყენოთ, რომ კარგად დავინახოთ ეს მოდელი. ასევე იზოლაცია გავუკეთოთ Alt Q. შეგვიძლია სულ წავუშალოთ, რომ გავგავდილდეს ამაზე მუშაობა. და მარჯვენა ღილაკი End Isolate. გავაგრძელოთ, მოვნიშნოთ ბორდერით ახლა უკვე მის პირი. Şrifti.
კიდევ ერთხელ. Ha bu şekilde mi kardı çeli kutu bir tavuğum atot. Forma da gönlüm tuhaf şekilde izole etki alıyor. Ki de vurdu kal. Al kiyo. Da da uçtu muşağıva. Avrçet ecebi. Es. Zemot autuyoruz. Bakarız avrçet. Gavuk edip rings. Davomatib hazibs connect 1 da shu boshqa yorgina anu 2 tsaliya virchiyot ak da ganze gavziyot da kutxebtan mivides akhlo damjeri hazebi 90 iqos magalitsvis aqvinda ro simrgola shevinarchun tamito ak damjeri hazebi ar gvinda მაგრამ აქ ცოტა კუთხე გვინდა რომ შევინარჩუნოთ, აქ გვჭირდება დამჯერი ხაზები. თან როგორც ხედავთ, სამ კუთხედები შეიქმნა. მოვნიშნოთ ეგ ხაზები. ერთი, ორი, სამი და ოთხი. Remove, რომ წავშალოთ. და ხელით დავაკავშიროთ ესენი ერთმანეთთან. ეს დავაკავშიროთ. Akıtan karas. Es. Akıt. Das şimdi. Ve tan otomatura tayma da koşuştan damçalı hazı. Da işte çoğunluk devam atat. Modişni tes da ringi, karşıya modişni skolas, connect, erti günde da kuyumutuna çavu damt. Ne göz etkimiz da tutmadı. Zor da bu çavu damt ki de şeguliye orjı da vaklikat, rom tliyani modişnat. Da ეხა მაგალითად დაბლორ ჩავიდანო პირდაპირ. გვერდზე გაიწევს აი ესე როგორც ხედავთ და პირდაპირ დიაგონალივით რო ჩავიდანო, როგორც მოდელი მიდის პირდაპირ. ამისთვის უნდა გამოვიყენოთ constraint და რის მიხედვით უნდა გქონდეს შეზღუდვა. აბერჩეთ მაგალითად edge და edge-ის მიხედვით ჩამოვა დაბლა. Edge რო რა მიმართულებითაც არის მის გარშემო, ეს რო არ გქონდეს არჩეულა none რო იყოს. Çamutsavis dros anu voldis mixedvit chamoida da rats nishnobs ai gizmo rasats khedavt mimartulobebs imis mixedvit da radganes moonishnot edge ai es mimartul am mimartulobit chamopirdaber ekha rotsat tubos mothi amaze bevrat uket sheinarchunobs formas altist gautishot es gamjiroloba საკმაოდ კარგი ფორმა აქვს. ფერი შეგვიძლია შევცვალოთ ამასაც.
Ну, ამის ჩაკეტვა არ გჭირდება, რადგან ეს მაინც არ გამოჩნდება. შეგულეხა მარჯვენა ღილაკი and isolate. Და გვაქვს ფეხი, ერთი ცალი, მაგიდის. Და მხოლოდ ეგ ერთი გჭირდება, რომ ოთხივე შევქმნათ. Ამისთვის გამოვიყენებ სიმეტრიას. Შევალთ და ტუბოს მუხტის კიდე ზემოდან ავირჩიოთ სიმეტრიას. Არ გვინდა x მიმართულებით, გვინდა ჩვენ y მიმართულებით ერთი. Ჩამოშალოთ სიმეტრია, ავირჩიოთ mirror-ი და გავამოძრავოთ ეს, რომ მეორე ფეხთან მივიყვანთ. Შემდეგ ნაირად. აი ესე. Და ამ სიმეტრიის ზემოთ კიდევ ერთხელ შეგვიძლია კიდევ ერთი სიმეტრია გავაკეთოთ, რაც ორივე ფეხზე იმოქმედებს უკვე ამ შემთხვევაში. Კიდევ ერთხელ დავაჭიროთ სიმეტრიას. Მაგრამ ამ შემთხვევაში დაგვჭირდება flip. Და კიდევ ერთხელ ჩამოშალოთ mirror-ი. ეს გამოუწიოთ აქეთ. ახლა გვაქვს ოთხივე ფეხის საკუთარ პოზიციებზე. შეგვიძლია ესენი დავფაროთ ახლა ეს reference სურათები. Hide selected, hide selection. ასეც. გამჭირდება ისე გავუშვათ. Და გვაქვს მაგიდა. ანუ ეს მაგიდა ავაწყეთ ჩვენი reference სურათებიდან, რომელსაც აქვს საკმაოდ კარგი ტოპოლოგია. თითოეულ, ანუ კვადრებით გვაქვს აწყობილი მთლიანი და smooth-ით გარეთ გამოვიდა edge-ებიც ისე გვაქვს დამატებული. Ну форма შეინარჩუნა კარგად. Мало бы ყურად ღევისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მოულ შეხვედრამდე.